Tamtori automobile bi dashavebuli mokhalakheebi da dazianebuli infrastruktura vsaubrobt 2 tslis cin ganvitarebul movlenebze. Mashtaburi protesti, romelmat mteli khalaki moitsva. Tsetskhli molotovis kokteilebi da atobit dakavebuli mokhalakhe. 11-12 martis Batumi. Pasuv gaucemeli kitkhvebit, faktebis kronologiita da shepasebebit. Am მოვლენების ორგანიზებას გამოძიება ირაკლი ჩხვირკიასა და მერაბ ღოღობერიძეს ედავებოდა. Მოგვიანებით ბრალი გარკვეული ჯგუფური მოქმედების მუხლით შეიცვალა. ღოღობერიძის უფლებადამცველი ამბობს, რომ მისი დაცვის ქვეშ მყოფი განტევების ვაცად აქციეს. დღემდე სამარცხვილოა, მაგრამ ფაქტია, რომ ამ დაინგრა რეგიონი პრაქტიკულად გადაწყვეს ლამის და დღემდე არც ხადდება, მე არ მომხდარა რა დაგენილი. Არც ხადდება, არ არის იმის პოლიტიკური ნება, რომ გაცხადდეს თუ ვინ ხელმძღვანელობდა რეალურად ამ არეულობას. Და ვინ იყო ამ ყველაფრის სული ჩადგმელი, მაგრამ მე როგორც იურისტი ვამბობ და ცალსახაა, რომ მერაბ ღოღობერიძე და არც ირაკლი ჩხვირკია ამ არეულობის ორგანიზატორები არ იყვნენ. მოვლენების განვითარება ბათუმი პლაზასთან დაიწყო. პროტესტის საპატრულო პოლიციის მიერ მძღოლის დაჯარიმებას და დაკავებას მოყვა. მოგვიანებით მოქალაქეებმა აჭარის პოლიციის დეპარტამენტთან გადაინაცვლეს. აქციის მონაწილეებსა და სამართალდამცველებს შორის მომხდარი ინციდენტის შედეგად 40-მდე პირი დააკავეს. მათ შორის იყო გიორგი ბერიძე. მისი უფლებადამცველი პასუხისმგებლობას სახელმწიფო საკისრებს. ძალიან რთულია, რომ ტიქიურ ნიადაგზე აღმოცენილ ასეთ საპროტესტო ტალღად უცებ მომარაგდეს სხვადასხვა აღჭირვილობით ქვები იყო და ასე შემდეგ და დაზიანება მოხდა ავტომანქანებით. იმას რომ საქმეში ორგანიზატორის ბრალეულობა დღემდე არ გამოკვეთილა, დემოკრატიის ინსტიტუტში მის შესაძლო არარსებობას უკავშირებენ. ალბათ თუ არ ორგანიზატებული ეს გამოძიებას უნდა დაედგინა და ფაქტია რომ დღემდე ესეთ იდენტიფიცირებული პირი ვისაც შეიძლება ბრალი წაუგენონ ხოთ ორგანიზატორობაზე გამოვლენილი არ არის. ეს იმას ნიშნავს, რომ უარაოდო შეიძლება რომ ამ აქციას არ ყავდა ალბათ ორგანიზატორი, ეს იყო რაღაც სპონტანური აქცია, რომელსაც წინ უსწრებდა ძალიან ბევრი მრავალი ასე ვთქვათ მრავალდღიანი დაგროვება მოაყოფითი მუხტისა, რასაც იწვევდა სამართულ პოლიციის გადამეტებული თუ გადამეტებელი მოქმედებები. ოპოზიციაში კი ირწმუნებიან, რომ პროცესების უკან მართველი გუნდი იდგა. გია აბულაძის მტკიცებით სწორედ ამ გარემოების გამოა, რომ დღემდე არ მომხდარა ორგანიზატორის ვინაობის გამოვლენა. კიდევ ერთხელ ამყარებს ეჭვებს იმისას, რომ ეს ვანდალური აქტები ორგანიზებული იყო ხელისუფლების მიერ და რა თქმა უნდა, ბევრ სხვა ფაქტებთან ერთად, სადაც ხელისუფლება მონაწილეობდა, გამოძიების შედეგები არ დამდგარა და არც ახლა ველოდებით, რომ დადგება. უბრალოდ ისინი შემოიფარგლნენ პოლიტიკური განცხადებებით, როგორც ჩვევიათ, ნებისმიერ საკითხის გადაწყვეტის დროს. მართველ გუნჩი ამბობენ, რომ 2 წლის წინ განვითარებული მოვლენები წყალს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წისქვილზე ასხამდა. ცოტნე ანანიძე მიიჩნევს, რომ მოვლენებს სამართლებრივი რეაგირება მოჰყვა. ის რომ ორგანიზების ნაწილში ორი პირი გამართლდა, ეს არ არის ცუდი ნამდვილად, სამართლებრივ სახელმწიფოში მსგავსი ტიპის გადაწყვეტილებები უნდა მოხდეს. რაც შეეხება პოლიტიკურ შეფასებებს, ვამბობდი და ერთხელაც ვამბობ, რომ ნაციონალური მოძრაობისთვის საინტერესო იყო ეს პროცესი და ისინი ცდილობდნენ განცხადებით მონაწილეობით, რომ ტემპერატურა და აგრესია გამოხატვის აგრესიის ფორმები ყოფილიყო უფრო მეტად წარმოჩენილი. სასჯელის შემსრულებლების მიუხედავად ირაკლი ჩხვირკიამ და მერაბ ღოღობერიძემ გადაწყვეტილება გაასაჩივრეს. სააპელაციო სასამართლომ კი ბათუმის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება ძალაში დატოვა. გასაჩივრებს თუ არა პროკურატურა გადაწყვეტილებას, ეს მას შემდეგ გახდება ცნობილი, როცა უწყება გადაწყვეტილებას ჩაიბარებს. 11-12 მარტს ბათუმში განვითარებული მოვლენების შედეგად ქალაქს 120,000 ლარის ზარალი მიადგა.